აქ გვაქვს ყვითელი მართკუთხედი, რომელსაც ვავსებთ მწვანე კვადრატებით. და მოდი ესეთ კითხვას დაგისვამთ. კიდევ რამდენი კვადრატი შემიძლია ჩავატიო ამ მართკუთხედში, ისე რომ შეივსოს. ესე იგი, იმ პირობით, რომ კვადრატები ერთმანეთს არ გადაკვეთენ, რა თქმა უნდა. აი დაუკვირდით, უკვე გვაქვს 1, 2, 3 და 4 კვადრატი ამ მართკუთხედში. მოდი კიდევ რამდენიმე დავამატოთ, ნახოთ რამდენი დაემატება. ეს 1 ჩავსვათ აქ. ეს 1 კვადრატი. მეორე კი აქ. ესეც მეორე კვადრატი. ახლა რამდენი გვაქვს, მოდი გადავთვალოთ. 1, 2, 3, 4, 5 და 6. ესე იგი, თურმე ამ მართკუთხედში 6 კვადრატი ეტევა სულ. ახლა შევხედოთ ამ ყვითელ დიდ კვადრატს. აქაც იგივე ხდება, ისევ ვავსებთ მწვანე პატარა კვადრატებით და ისევ გვაინტერესებს სულ რამდენ კვადრატს დავატევთ ამ დიდ ყვითელ კვადრატში. დავიწყოთ შევსება, დავამატოთ კიდე 1 კვადრატი. ეს 1. ეს შევსოთ სარიელი სივრცე. შემდეგ ეს მეორე იქნება. ისევ არ უნდა გადაკვეთონ ერთმანეთი კვადრატები. მოდი ჯერ ყველა ჩავხატოთ, ეს მესამე და ესეც მეოთხე. ახლა კი შეგვიძლია შევუდგეთ კვადრატების დათვლას და დავიწყოთ. 1, 2, 3, 4, 5, 6, 7, 8 და 9. ესე იგი, დიდ კვადრატში ჩაეტია 9 პატარა კვადრატი.